გამარჯობა, თქვენ სტუდიას ტელედისკუსიას უყურებთ. მე ნინო გელაშვილი ვარ. დღეს ჩვენ აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთალის საქმეზე ვისაუბრებთ. ის საქართველოში 29 მაისს გაუჩინარდა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ჟურნალისტი ბაქოში იყო დაპატიმრებული. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ეტაპზე აზერბაიჯანელი კოლეგების მიერ მიწოდებულ ინფორმაციას აჟღერებს, რომლის მიხედვითაც მუხთალის საზღვრის უკანონო კვეთის გამო დააკავეს. ეს ინფორმაცია არ არის დამაჯერებელი ჟურნალისტებისათვის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის. თითქმის 2 კვირაა არ წყდება ჟურნალისტების აქციები საქართველოში. რის მიღწევას ცდილობენ ისინი, რისი გაკეთება შეუძლია ამ დროისთვის მთავრობას და რა ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს ამ შემთხვევის გამო. ამას ჩვენი სტუდიის სტუმრებთან გავარკვევთ. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ჟურნალისტები ნანა ბიგანიშვილი და გელა მთივლიშვილი და იურისტები როლანდ ასაკაშვილი და სულხან სალაძე. ასევე სკაიპის მეშვეობით ჩაგვერთვება გიორგი გოგია, Human Rights Watch-ის წარმომადგენელი სამხეთ კავკასიაში. ჩვენ ასევე ძალიან გვინდოდა, რომ დღეს გადაცემაში სტუმრად ყოფილიყო საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, დაუკავშირდით როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე პარლამენტის პრესამსახურს. სამწუხაროდ დღეს არ იქნებიან სტუმრები ჩვენთან და შესაძლოა დღევანდელი გადაცემიდან ძალიან ბევრი სიახლე არც მიიღოს მაყურებელმა, მაგრამ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ამ თემაზე დისკუსია მუდმივად გაგრძელდეს ქვეყანაში იქამდე, სანამ არ მივიღებთ ხელშესახებ შედეგებს. ალბათ ზუსტად ამას ემსახურება აქციებიც, რომლებშიც თქვენ მონაწილეობთ. რა იქნება ეს ხელშესახების შედეგები, რის მიღწევას ცდილობთ? თქვენით დავიწყოთ. მოგესალმებით. რეალურად ის მიზანი, რის გამოც ჩვენ აქციებს ვატარებთ და თქვათ პროტესტს გამოთქვათ, არის ძალიან მარტივი. ერთი შეხედვით ჩვენ გვინდა ობიექტური გამოძიება, როგორ გაუჩინარდა აზერბაიჯანელი ჟურნალისტი თბილისის ცენტრიდან და ცოტა ხანში როგორ აღმოჩნდა აზერბაიჯანში ციხეში. ჩვენ გვინდა გამოძიება და გვინდა დამაჯერებელი ფაქტები, თუნდაც იმ ვერსიის, რასაც აჟღერებს ხელისუფლება. ჩვენ ვითხოვთ გამოძიებას, ობიექტურ გამოძიებას. ეს ინფორმაცია არ არის დამაჯერებელი თქვენთვის და იწვევს კითხვებს, ხო? ვინმე არის გარდა ხელისუფლების წარმომადგენლების, რომლებიც საჯაროდ ამბობენ, რომ ეს იყო ისე, როგორც აზერბაიჯანის მთავრობა აუცილებს და გარდა მე მგონი თვითონაც არ ჯერათ ისეთი უსურია მათი ვერსია, ისეთი უსაფუძვლო და გამოშიგნულია ყველანაირ სამართალი წარმოების პროცესს, ანუ აი ყველანაირ მხარეს, ასე ვთქვათ, მე გულისხმობ იმას, რომ ძალიან შემაშფოთებელია, არ ვიცი, უკიდურესად მე მგონი ჩვენ იშვიათად ხვდებით ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები. რეალურად ჩვენ ახლა მოწყვეტილი ვართ ჩვენი ჩვენს ანუ ვერ ვასრულებთ პროფესიულ საქმიანობას, ასე ვთქვათ, ვერ ვაშუქებთ სხვა პრობლემებს და რეალურად გავართ ქუჩაში. ფიქრობთ, ვის მივუხტეთ სრული ამ სტუდის მნიშვნელობით, რომ რამენერად შევანჯღრიოთ ესენი და დავაფიქროთ იმაზე, თუ რა ტიპის დანაშაული და განსაკუთრებით მძიმე დანაშაული ჩაიდინეს. ანუ დღისით საღამოს, ასე ვთქვათ, ისეთი ცენტრალური ადგილინა, როგორც არის პარლამენტის საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობის ერთ-ერთი დეპარტამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია, ქრეები, სადაც არის უამრავი ვიდეო სათვალთვალო კამერა დაყენებული და დამონტაჟებული და კონტროლდება, ანუ საკმაოდ ეს არ არის ჯერჯერობით გარეუბანში არ უნდა ხდებოდეს ასეთი რამ, მაგრამ ასეთი ადგილიდან, როდესაც იკარგება ადამიანი, როდესაც მას აცმევენ ტომარას თავზე, როდესაც მას როგორც ის ამბობს და მისი ადვოკატი ავრცელებს კლიენტზე დაყრდნობით ინფორმაციას, იტაცებენ ქართველი სამართალდამცავები და შემდგომ საზღვარზეც გადაყავთ უპრობლემოდ, უპასპორტოდ და არანაირ დარწმუნებული ვარ, ვინც იცის საქართველოს აზერბაიჯანის გამყოფი ზოლი, ანუ ეს სასაზღვრო პერიმეტრი, იქ წარმოუდგენელია ახლა პირდაპირ ესე მწვანე ზოლის გავლით, რაც ესენი ეძახიან, ანუ სახმელეთო საზღვარი გადალახა თითქოს და ისე, რომ არ გაუვლია ოფიციალური სასაზღვრო გამშვები პუნქტი, ეს ვინც იცის ის ადგილები ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში, როდესაც საქართველოს ხელისუფლების მეშვეობით აქტიური ჩარევით აიკრძალა ეს კონტრაბანდის გადატანა, ძირითადად საზღვარზე იყვნენ დასაქმებული ადგილობრივები, რომლებიც გადადიოდნენ აზერბაიჯანში, გადმოქონდათ ეს ეწოვი და ასაღებდნენ საქართველოში. მას შემდეგ საკმაოდ მკაცრად კონტროლდება ეს პერიმეტრი და წარმოუდგენელია, გარდა ამისა ზოგიერთ ადგილზე არის დამცავი ხაზებიც და იქ წარმოუდგენელია ესე პირდაპირ აფგანი კი არა, ვინც გამოცდილი კონტრაბანდისტებიც კი ვეღარ ახერხებენ იქ გადასვლას, არამედ თუ აფგანი თან სულელი უნდა იყოს. აი ლოგიკას არის მოკლებული, იმიტომ რომ ადამიანი რომელმაც იცის, რომ აზერბაიჯანში არის დევნილი იქიდან განწირულია თავის პროფესიული საქმიანობის კრიტიკული დამოკიდებულების ალიევების დინასტიის მიმართ. განწირულია წამებისთვის, არა ადამიანის მოპყრობისთვის, ანდაც თუნდაც სიკვდილისთვის, იმიტომ რომ ესეც არ არის იქ ძნელი უკვე, შეუძლებელია რომ მან მიატოვოს აქ ოჯახი და უპასპორტოდ წავიდეს საზღვარზე, გადავიდეს და ჩაბარდეს, ჩავარდეს რაღაცა ხახაში, ხო, ჯალათებს ხელში და თან
აქ იურისტები გაამახვილებენ ყურადღებას, ამიტომ მე არ წაგართმევთ ამაზე დროს 10,000 რომ დავებიან. ხა ეს არის ძალიან მცირე თანხით მეტი, ვიდრე შეიძლება ყოფილიყო. კი, ზუსტად ამასთან დაკავშირებით. ყველაფერი მიუთითებს, რომ ეს არის წინასწარ დადგმული, ცუდად დადგმული საბედნიეროდ და არა სამწუხაროდ, მაგრამ იმის უნარიც არა აქვს, რომ ისე შეფუთონ ეს ამბავი, რომ ამდენი კითხვები არ დარჩეს და აი ეს არის ცუდად დადგმული ამბავი, რომელიც არა მხოლოდ აჩენს კითხვებს, არამედ გარწმუნებს იმაში, რომ ეს არის ქართული და აზერბაიჯანული მხარის, ორივე მხარის მიერ ერთობლივად ჩატარებული სამარცხვინო და განსაკუთრებით მძიმე დანაშაული, რომელიც ეს ფარული ექსტრადირების პრაქტიკასთან გვაქვს საქმე პირდაპირ. მისი ინფორმაციით, რასაც ადვოკატი აჟღერებს, ალბათ უნდა ვიფიქროთ, რომ ფეხით არც გაუვლია მას, ხო? სავარაუდოდ მანქანა გაიარა. თუ დაუკვირდებით მის ნათქვამს, ის ამბობს, რომ 2 თუ 3 მანქანა გამოიცვალა, ის მას ფეხით პრაქტიკულად არ უვლია. და ანუ სინამდვილეში მე ასე მგონია, რომ მას რომ ფეხით ევლო და ის რომ ნამდვილად დაეკავებინათ სახმელეთო საზღვრის გადაკვეთის შემდეგ, ის თავის ჩვენებაში, რომელიც მე საჯაროდ გავრცელდებოდა, ხა ჟურნალისტია გამოუცდელი ადამიანი არ არის. აუცილებლად ახსენებდა სადმე სახმელეთო საზღვარი გადაუკვეთე ფეხითო, რომ რამენაირად შემდგომ რაღაც ჩანაწერი რომ აღმოჩენილი იყო, ამისგან ასე მოკლედ აი თავი დაეძვრინა ან რაღაც გაემართლებინა ეს თავის აქციელი. მსგავს არაფერს არა, პირიქით იქით ითხოვს ადამიანი რომ ამოიღეთ თბილისში ამ ჩიტაძის ჭონქაძის ქუჩების მიმდებარედ არსებული კამერების ჩანაწერები და სასაზღვრო კამერების ჩანაწერი. იმდენად არის დარწმუნებული და ამათ არა აქვთ უნარი, იმიტომ რომ ესენი იყიდებიან მაშინვე. რეალურად ყველაფერი ნათელი ხდება. ჩვენც მაგას ვითხოვთ ჟურნალისტები, რომლებიც ქუჩაში ვდგავართ და კიდევ გავაგრძელებთ ამ აქციებს, რომ გამოაქვეყნონ კამერების ჩანაწერები, რომ დავრწმუნდეთ დაგვერწმუნონ თუ არ გაუტაციათ აზერბაიჯანელი მხარესთან შეთანხმებით. თქვენთვის რა კითხვები გაქვთ თქვენ ამ საქმესთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებასთან? დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე კითხვები აღარ დამჭ საქართველოს ხელისუფლებას. საქართველოს რომ გასცა ყველა კითხვას პასუხი, მას არ აქვს უნარი გამოიძიოს ეს საქმე. განა არა იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია ამ საქმის გამოძიება, არამედ იმიტომ რომ ხელისუფლება არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ყველაფერი, ყველა ინფორმაცია, რომელსაც ისინი ამ დრომდე აჟღერებდნენ და ბოლო დღეებია უკვე ცდილობენ ეს 2-3 დღეა რომ აღარ ისაუბრონ, იმიტომ რომ რაც თქვენს ყველაფერი საპირისპირო არის რეალურად ამ საქმეში, იმიტომ რომ რასაც ისინი ამბობენ, ამის საპირწონე არგუმენტები და მტკიცებულებები არც ერთი არ უნახავს საზოგადოებას, არ შეიძლება ოფიციალური აზერბაიჯანის მხარის მიერ გავრცელებული ინფორმაციაზე საუბარი. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით აზერბაიჯანში რა რეჟიმიც არის, როგორც არის. და ამ კონტექსტში საუბარი ხვალ რო ჩვენ ვნახოთ დადგმული კადრები, ფოტო ან ვიდეო, როგორ გადადის ეს ჟურნალისტი აზერბაიჯანის საზღვარზე, შეიძლება სადღაც ტყეში გადაღებული იყოს აზერბაიჯანის სხვა ტერიტორიაზე, არც არ გამიკვირდება მე. და ამის ერთი წუთითაც კი მხედველობაში მიღება არ შეიძლება. კარგად ნახონ მედიის თავისუფლების ინდექსი აზერბაიჯანისა, კარგად ნახონ დამისწრებების დაცვის მდგომარეობა აზერბაიჯანის რომელ ადგილზეა მსოფლიოში და მე ვფიქრობ, რომ იქ საერთოდ საუბარი რაიმე ტიპის თემაზე არის აბსოლუტურად უადგილო და გამორიცხული. ჩვენი ხელისუფლების შემთხვევაში ჩემი კითხვა და ამაზე ადრეც ვისაუბრია და ახლაც იგივეს ვიტყვი, არის ის, რომ როდის გახდება ობიექტური ინფორმაცია გამოძიების შესახებ ცნობილი. შეუძლებელია ადამიანს იტაცებდნენ შუაგულ თბილისიდან და ამას 12-13 დღე ჭირდებოდეს ამ კადრების ამოღებას. წარმოუდგენელია ეს, არ ვიცი ახლა ეს ხომ არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი მარტივი შემთხვევა, ხო? ძალიან მარტივად შეიძლება ამისი გადამოწმება. მით უმეტეს უამრავი კამერაა, როგორც გელა ამბობს. ამოღებული გვაქვს. ამოღებულიც აქვს, არ გვაჩვენებენ. ამოღებულიც აქვს. სავარაუდოდ ამონტაჟებენ, ეხლა რომ რაღაცნაირად ნახეთ რა საინტერესო. აქ რომ თუნდაც ერთი ნიუანსი რო იყოს იმ კადრებში ისეთი, რომელიც მათ სასარგებლოდ მუშაობს, ის აქამდე გამოაქვეყნდნენ უკვე ამ კადრებს და მოგვიყვებოდნენ დღეში 10 ჯერ ალბათ ამ ზღაპარს კიდევ, მაგრამ ჩვენი პრობლემა არის სწორედ ის, რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელსაც არ აინტერესებს ეს საკითხი, ის ცდილობს და ფიქრობს, რომ ეს პროტესტი ჩაცხრება, ეს პროტესტი აღარ იქნება, გავა ერთი კვირა, ორი კვირა დაუშვათ ერთი თვე და მე ეს თემა ყველას მიავიწყდება, მაგრამ პირიქით ძალიან ცდება. აი ნახავს ხელისუფლება უახლოესი რეიტინგები, რაც გამოქვეყნდება მედიის თავისუფლების მდგომარეობის საქართველოში, ადამიანის უფლებების დაცვისა, რამდენად უკან დახეული იქნება საქართველოს პოზიციები. რაც თავისთავად ის, რაც გაცხადებული მიზანი აქვს ევროატლანტიკურ კურსი და ინტეგრაცია, ამაზეც ახდენს ბუნებრივია გავლენას, ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი კრიმინალი, რადგან ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ხო? ეს არის კრიმინალი, როდესაც ადამიანი იმიტომ ცხოვრობდა თბილისში, რომ მას სიტყვის გამოხატვის თავისუფლების რაღაცის ჰქონდა სერიოზული პრობლემა აზერბაიჯანში, მისი უსაფრთხოება არ იყო დაცული და იძულებული იყო ეცხოვრა თბილისში, არა იმიტომ რომ თბილისს ავაურჩევდნენ ბაქოს ავას ამ ადამიანს მაგალითად. ან თქვათ აქ უკეთესი ამინდია ვიდრე შეიძლება ბაქოში, ეს არ ყოფილა, ხო, ჩვეულებრივი ყოფითი მიზეზი. აქედან გამომდინარე ხელისუფლებას მე ვერ ვიტყვი რომ თქვა წამზომი ჩართული ხელისუფლებამ გადალახა ის წითელი ხაზი რომელიც არ უნდა გადაელახა ამ საქმეში და უპასუხისმგებლო განცხადებები რომელიც გააკეთეს ვიცე-პრემიერმა
ბატონმა სუბარმა, არ ვიცი, გრებავთ სესიაშვილმა თავის დროზე და არაერთი კიდევ ურჩეთ გამოვიწყავიც იყო გარკვეულწილად ეს განცხადებები. ყველა საინტერესო იცით რა არის 29-ში როცა გადაცემა მოხდა, 30-ში ორი განსხვავებული განცხადება გააკეთა. ერთი გააკეთა ვიცე-პრემიერმა, მეორე გააკეთა მთავარმა პროკურორმა. ვიცე-პრემიერი საუბრობდა რომ და პრაქტიკულად ყველა ვინც მე მიყვებოდა ამ ლოგიკას საუბრობდნენ იმაზე რომ ქართული სპეცსამსახურების ამბავი აქ გამორიცხულია, თურმე ის სულ არ ყოფილა ჟურნალისტი და ამ დროს თავარი პროკურორი საუბრობს რომ ჩვენ გამოვიძიებთ ამ ადამიანის გაყვანის ფაქტს. გაყვანა უკვე ნიშნავს რომ ვიღაცამ გაიყვანა ან მანქანით, ან ხელით, ან ფეხით, ან ცით, ხო? ანუ თვითონ არ წასულა ეს ადამიანი თავისი იმით. ლოგიკა სად არის? იქნება ჯერ თანხმებული იყო და ისე ელაპარაკათ. ამის გარდა თუ ჩვენ ახლა გავყვებით იმას, რასაც ვისმენთ ხელისუფლების განცხადებით, ორი ვერსია თავიდან სამი ვერსია იყო. ხო, ერთი ის რომ ქართული სპეცსამსახურები იყვნენ ჩართული ამ საქმეში, მეორე ის რომ აზერბაიჯანული სპეცსამსახური მოქმედება შენ ტერიტორიაზე და შენ წარმოდგენა არ გაქვს და მესამე რაღაც კრიმინალური ჯგუფი იტაცებს ადამიანს, მიყავს საზღვარს და გადასცემს. უარესია. ხო, არც ერთი ეს არ არის შეღავათი ხელისუფლებისთვის. ერთი მეორეზე უარესია. რაღაც მომენტში ჯობდა შენი სპეცსამსახური ყოფილიყო ჩართული ალბათ იმით ფოზაზირისით რომ ეს რა თქმა უნდა არ ამცირებს პასუხისმგებლობას, მაგრამ თუ სხვა ქვეყნის სპეცსამსახური მოქმედებს აქ, მოდი ვთქვათ რომ აზერბაიჯანი არ არის ის ქვეყანა, რომელსაც ყველაზე ძლიერი სპეცსამსახური ყავს ჩვენს რეგიონში. მინიმუმ ორი ქვეყანა მასზე ძლიერი სპეცსამსახური, ეს არის თურქეთი და რუსეთი. წარმოიდგინეთ, ნებისმიერი ჩვენთაგანი ნებისმიერ დროს შეუძლიათ გაიტაცონ ამ ქვეყნიდან, ხო? და სულ არ ჭირდებათ ამისთვის მიზეზები და სხვა მაგალითებიც გვინახავს ბევრი. ასე რომ ხელისუფლებას უმჯობესია და უფრო კარგი იქნება, რაც შეიძლება ღიად ისაუბროს და აღიაროს ის შეცდომები, რომელიც დაუშვა, ღიად გვითხრას რა მოხდა ამ შემთხვევაში, ის კადრებიც გამოაქვეყნოს ყველაფერი და არ არის სირცხვილი და ტრაგედია სიმართლის საუბარი, ტრაგედია და სირცხვილი რაც ხო ყველასთვის მოხდა უკვე. ახლა ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს რეალურად და ეს პროცესი შეცვალოს და ერთსაც ვიტყვი. ჩვენ ვნახეთ მერე შეთავაზება მოქალაქეობასთან დაკავშირებით, ხო ამ პროცესს რო გავყვეთ. რეალურად ხელისუფლებამ თავად აღიარა რომ ეს ადამიანი არ გასულა თავის, მაშინ რასაჭიროა მოქალაქეების მინიჭება თუ ადამიანს აქ საფრთხე არ ემუქრება. ვისაც ემუქრებოდა საფრთხე, კი ბატონო, და ამბობდა რომ ესე ფოტოებს მიტოვებდნენ სახლთან, ესე იგი მუდმივად ხდებოდა ხო ამ ადამიანის დაკვირვება რაღაც დროის განმავლობაში. და ამ დროს გვეუბნებიან მოქალაქეების მინიჭებაზე. მაშინ როცა გვეუბნებიან რომ გამორიცხულია რომ ეს ადამიანი ვინმე აქედან გაეყვანა მეორე მხრივ და ეს თავისინების საზღვარზე გადადიოდა და აღმოუჩენია იქ აზერბაიჯანულ მხარეს. ნუ ეს ზღაპრები არ ვიცი, მოუყვნენ ერთმანეთს ალბათ ჯობია ვიდრე საზოგადოებას. დიდი მადლობა. ბატონო როლანდ, თქვენი ორგანიზაცია იცავს მუხტარლის ინტერესებს. რამდენად გახშირდა მსგავსი შემთხვევები და რაზე მიუთითებს ეს ტენდენცია? ნუ ამ შემთხვევაში მეორე აზერბაიჯანელი მოქალაქის საქმე, ეს არის პიროვნება არის ვიდადი ისკანდაროვი, რომელმაც ჯერ კიდევ 2016 წელს მასზე განხორციელებული თავდასხმის შესახებ მიმართა პოლიციას. ივნისში მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ანუ დღემდე მასზე განხორციელებული არის 3 თავდასხმა და ასევე მისი ოჯახის წევრებზე მუქარა, რომელსაც ემუქრებიან ოჯახის განადგურებით, რომ მოეშვას ამ ანუ ხელისუფლების აზერბაიჯანის ხელისუფლების წინააღმდეგ ანუ გამოთქმულ იმ მოსაზრებებს, რაც მანს მიაჩნია, რომ ხდება იქ კორუფცია და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფაქტებზე დაყრდნობით. დღევანდელ დღეს ვაკე საბურთალოს მეორე განყოფილებაში დაწყებული არის გამოძიება, ეხლა ჩვენ ჩავერთეთ ეხლა რამოდენიმე დღე ამ საქმეში. სისხლის სამართლის კოდექსის 125 მუხლის პირველი ნაწილით არის დაწყებული გამოძიება, თუმცა როგორც ვიცით, 2016 წლის 1 დეკემბერს 125 მუხლი საერთოდ ამოღებული არის კოდექსიდან. ნუ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ იძიებს თუ არა საქმეს, ანუ არც ამ მოქალაქეს რაიმე შეტყობინება ან თუნდაც რაიმე ფორმით წერილი არ მოსულია რომ ის თქვათ დაწყებული ეს წინასწარი გამოძიება შეიცვალა მუხლი თქვათ 126 მუხლი ძალადობა ანუ ცემა ან სხვაგვარი სისტემატიური ძალადობა და კიდევ ერთი ფაქტი სწორედ ამ ავგან მუხტარლის გადაცემიდან ანუ 3 ივნის კვლავ განხორციელდა მასზე ანუ მცდელობა იყო რომ მიეყენებინათ ის ფიზიკური შეურაცხყოფა ანუ რა თქმა უნდა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს მაგრამ მოასწრო ამ ადამიანმა სახლში შესვლა და შეატყობინა პოლიციას
დღევანდელ დღეს მიგლანო რა თქმა უნდა მივმართეთ შესაბამის განყოფილებას რომ დაწყებული არის თუ არა წინასწარი გამოძიება, ჯერ პასუხი არ მიგვიღია, მაგრამ ინფორმაცია გვაქვს რომ არ არის დაწყებული ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. აქ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის რომ ადამიანი ასახელებს, ანუ უბრალოდ შეუძლია ამოცნობა პიროვნების, რომელიც თებერვლის თვეში, ანუ მასზე განახორციელა ეს ფიზიკური ეს თავდასხმა და იგივე ემუქრებოდა ოჯახის განადგურებით. იგივე მოხდა 3 ივნისს, რომ დაემუქრა თუ არ მოეშვებოდა იგი ამ სტატიების გამოქვეყნებას, ანუ ოჯახის მოსპობით იყო ეს მუქარა. კიდევ ერთ ვიტყვი, რომ აზერბაიჯანულად, ანუ ლაპარაკობდა ის პიროვნება, რომელიც მას ემუქრებოდა. ანუ შეუძლია ამოცნობა. გამოძიება იფარგლება მხოლოდ მისი გამოკითხვით და დღემდე თქვათ არანაირი საგამოძიებო მოქმედება, თუნდაც ის აღწერილობა, რომ დაზუსტებული იყო, ხა მისი გამოკითხვის შემდეგ ჩავერთეთ ჩვენ საქმეში, მაგრამ ანუ კითხვა, თქვათ, დაზუსტებული იყო თუ არა ეს აღწერილობა, ან რა განაცხადა თვითონ ვიდადიმ, რომ არანაირი, თქვათ, გამახვილება ამ კუთხით, არავინ არ მისულა იმ ადგილზე, სადაც, თქვათ, შესაძლებელია იგივე, თქვათ, საუბრობ ჩვენ ვიდეო სათვალთვალო კამერებზე, რომ იმის ამოღება მომხდარიყო, რომ იქნებ ეს პიროვნება, თქვათ, იგივე ამ ავგანმუხთალის საქმეში ფიგურირებს, იმიტომ რომ ამოცნობილი ყავს, ანუ შეუძლია ამოცნობა პიროვნების და გამოძიება არ ინტერესდება. ანუ აქედან არის პასუხი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ არც ამ შემთხვევაში ამ ავგანმუხთალის საქმეზე იქნება ისეთი ობიექტური გამოძიება, ვინაიდან როგორც ხედავთ, აქ უფრო ყურადღებიანი აღმოჩნდა აზერბაიჯანის სასაზღვრო გამშვები პუნქტი თუ მესაზღვრეები, რომელმაც დაადგინეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო როლანდ ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის. ძალიან საინტერესოა, რომ ეს ამბები ხდება ზუსტად იმის პარალელურად, რომ მუხთარლის ამბავს ესეთი გამოხმაურება მოყვა საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, საელჩოებისგან, ჟურნალისტები მუდმივად დაპროტესტებენ ამას და ქვეყანაში კიდევ ხდება მსგავსი ფაქტები. ჩვენ დავინტერესდით სხვა შემთხვევებით. ამ თემაზე სიუჟეტი მოამზადა ია ასეთიანმა. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ საინტერესო იქნება კიდევ თქვენი შეფასებები. დაშგინ აღარარლი, აზერბაიჯანის ოპოზიციური პარტიის მუსავათის წევრი 2014 წლის 2 მარტს საქართველოს საზღვარზე დააკავეს. ის საქართველოში თავშესაფარს ითხოვდა, თუმცა საქართველოს დევნილთა სამინისტროს პასუხი დაპატიმრებიდან 18 თვეში მიიღო. მათ აღიარეს, რომ აზერბაიჯანში დაბრუნებისას ის შესაძლოა პოლიტიკური დევნის მსხვერპლი გამხდარიყო. მაგრამ ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე 2015 წლის ოქტომბერში ლტავილის სტატუსზე უარი ეთქვა. მას შემდეგ ის საქართველოში სტატუსის გარეშე ცხოვრობს. გიუნელ მევლუდი 2014-2016 წლებში ოჯახთან ერთად საქართველოში ცხოვრობდა. ის მეიდანტივის ჟურნალისტი და აზერბაიჯანის მთავრობის აქტიური კრიტიკოსი იყო, რის გამოც 2013 წელს აზერბაიჯანის დატოვება და ჯერ გერმანიისთვის, შემდეგ კი საქართველოსთვის თავის შეფარება მოუწია. თუმცა ქვეყნის უსაფრთხოების დაცვის არგუმენტით 2016 წლის 27 სექტემბერს მას და მის ოჯახს უარი ეთქვა თავშესაფრის ბინადრობის ვადის გაგრძელებაზე, რის შემდეგაც საქართველოდან ევროპაში საერთაშორისო ორგანიზაციის დახმარებით წავიდა. ჯამალალი, რეპერი, აქტივისტი და მეიდანტივის თანამშრომელი, რომელიც ალიევის კრიტიკისა და მთავრობასთან დაპირისპირების გამო ბოლო 5 წელია ბერლინში ცხოვრობს. ის 2017 წლის აპრილში საქართველოს ტერიტორიაზე არ შემოუშვეს. აეროპორტის მესაზღვრეებმა ყველანაირი ახსნა-განმარტების გარეშე უახლოესი რეისით ბერლინში დააბრუნეს. მუსტაფა ემრე ჩაპუკი, დემირელის კოლეჯის მენეჯერი 2017 წლის 24 მაისს დააკავეს და 3 თვიანი პატიმრობა შეუფარდეს. ის ბოლო 15 წელია საქართველოში ცხოვრობს. მუსტაფას ბრალი ფეტულა გიულენის ტერორისტული ორგანიზაციის მხარდაჭერაში ედება. ახლა მისი ბედი იუსტიციის სამინისტრომ უნდა გადაწყვეტოს. სინან სარაჩი იძულებული გახდა თურქეთიდან საქართველოში 2016 წლის თებერვალში საცხოვრებლად გადმოსულიყო. სინანი საქართველოში 2017 წლის 21 აპრილს თურქეთის მოთხოვნით დააკავეს. მას ბრალად ედება ტერორისტული დაჯგუფების წევრობა და დაფინანსება. თუმცა არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ ფეტო არ არის აღიარებული ტერორისტულ ჯგუფად. ბატონო სულხან, შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს შემთხვევები გამოწვეულია იმით, რომ საქართველოზე ხორციელდება ზეწოლა ჩვენი მეზობელი ქვეყნების მიერ და თუ ეს ასეა, მაშინ რა შეუძლია რომ ჩვენმა მთავრობამ გააკეთოს? მე მგონია ის ახლა სიუჟეტში ვნახეთ და ეს კითხვა უნდა გავყოთ ორ ნაწილად. პირველი არის ის, რომ ჩვენ ახალგაზრდა ასოციაციამ განცხადებაც გამოვაქვეყნეთ, როდესაც ბოლო პერიოდში ვნახულობთ სახელმწიფო სერვისების სააგენტოს პასუხებს ადამიანებზე, როდესაც უარს ეუბნებიან მათ საქართველოში სხვადასხვა ტიპის საკითხებთან დაკავშირებით და ხშირად არის მითითებული უსაფრთხოების
საფუძველი, მაგრამ არც სასამართლო შემდეგში და არც არავინ არ შედის ამ საკითხის სიღრმისეულ შესწავლაში და რეალურად ეს მართლა უსაფრთხოებას უკავშირდება ქვეყნის, თუ უბრალოდ ვიღაცის თქო სურვილის გამოხდება მათზე უარის თქმა, ეს არის რეალური მიზეზი, ამის შესწავლას ნამდვილში არ ხდება ჩვენ შემთხვევაში და ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი მოვლენა. რაც შეეხება მეორე მხარეს, ახლა ამ საკითხისა სხვა სახელმწიფოების როლი, მე მგონია ეს არის ის შემთხვევა, როდესაც თუ კი ვინმე რომელიმე სახელმწიფო ცდილობს რომ მსგავსი გავლენა მოახდინოს, ეს არის ქართული დიპლომატიის, ზოგადად ქართული სახელმწიფოს მარცხი, ვინაიდან ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება შემოვიდეს საქართველოს ტერიტორიაზე კანონიერი გზით, თუ ის თქვათ იძებნება რაიმე დანაშაულისათვის და დადასტურებული და ინტერპოლზე არის გადაცემული მსგავს ტიპის საჭიროება, რომ ის იყოს დაკავებული, ეს სხვა საკითხია კიდევ რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ვნახულობთ ხშირ შემთხვევაში, რომ ეს პრობლემები შემოსვლისა ექმნება იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ სამეზობლო ქვეყნებში ვთქვათ ასოცირებულია არასასურველ ვთქვათ ადამიანებად და განიხილებიან როგორც ვთქვათ პრობლემა იმ ქვეყნებისთვის, ხო? ამ კონტექსტში ხელისუფლებას სჭირდება ძალიან მხოლოდ იმიტომ, რომ არიან კრიტიკულად განწყობილი ამ ხელისუფლების მიმართ, საქართველოს ხელისუფლებას სჭირდება ძალიან მკაფიო პოლიტიკა, რომ მის ორ სტრატეგიულ პარტნიორთან ძალიან ნათლად უნდა კონდეს გავლებული ხაზი ერთ რამეში, რომ ჩვენ ვართ პარტნიორები ვაჭრობა იქნება, ზოგადად ეკონომიკა იქნება, თქვათ, ეს იქნება ტრანსპორტი თუ სხვადასხვა ტიპის საკითხები, მაგრამ როცა საუბარია ადამიანის უფლებებზე, იქ ჩვენ არ ვართ პარტნიორები, იმ ლოგიკით, რა ლოგიკითაც ამას აზერბაიჯანი და თურქეთი უყურებს. ჩვენ არ ვიცით და ცხადია ღიად არც არავინ არ გვეტყვის ამას ამ თემაზე ხელისუფლებას აქვს თუ არა საერთოდ მოლაპარაკებები, საუბარი და ამის შესახებ უთქვავს თუ არ უთქვავს საერთოდ ამ ორი სახელმწიფოს ხელისუფლების წარმოადგენლებთან, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რასაც ჩვენ ვხედავთ ყოველ შემთხვევაში არ გვიტოვებს იმის საშუალებას ვისაუბროთ, რომ მსგავს ტიპის შეთავაზებები ჩვენი და ამ პოზიციის დაცვა ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან ყოფილიყოს აქტიურად. ყოველ შემთხვევაში თუ ვლაპარაკობთ ასევე იმას, რომ სხვა სახელმწიფომ შეიძლება მოახდინოს გავლენა თქვათ ჩვენს ხელისუფლებაზე, რეალურად თუ შევხედავთ გეოგრაფიას და რა მდგომარეობაც არის დღეს კავკასიაში, ლოგიკურად ისევე ჭირდება თურქეთს და აზერბაიჯანს საქართველოს და აზერბაიჯანს კიდევ უფრო ბევრად, როგორც საქართველოს შეიძლება ჭირდებოდეს ეს ორი ქვეყანა პარტნიორობისათვის, ხო? ამიტომ აქ საუბარი რაღაც გავლენაზე და ვთქვათ იძულებაზე ვფიქრობ უადგილოა იმ თვალსაზრისით, რომ ხელისუფლების ვალი ესწრებს, რომ მას კაფიოდ კონდეს პოლიტიკა ჩამოყალიბებული რა ნაწილში, როგორ და რა ფორმით თანამშრომლობს ამა თუ იმ სახელმწიფოსთან. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენთან ხაზზეა Skype-ის მეშვეობით გიორგი გოგია, Human Rights Watch-ის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში. თქვენი შეფასებით, რა ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს ამ შემთხვევის გამო? როგორ აისახება ეს საქართველოს იმიჯზე? თქვენ როგორ შეაფასებთ? მოგახსენებთ, Human Rights Watch-ი უაღრესად შესწორებულია საქართველოში განვითარებული მოვლენებით, აზერბაიჯანელი ჟურნალისტის თბილისში დღისით გადაცემა და შემდგომ 24 საათ ნაკლებ დროში მისი აზერბაიჯანში აღმოჩენა უაღრესად შემაშფოთებელი ფაქტი არის. საქართველოს აქვს ვალდებულება დაუყოვნებლივ და ეფექტურად გამოიდიოს ისი ამ პიროვნების გაუჩინარება, αφგან მუხტარის გაუჩინარება საქართველოს ტერიტორიაზე. უფრო მეტიც, ეს ჩვენ ვისმენთ უკვე რამდენიმე ხანია, რომ საქართველოს იძიებს, მიმდინარეობს იძიების პროცესი და საქართველოს ხელისუფლება თხოვს არასამთავრობო ორგანიზაციებს, სამოქალაქო საზოგადოებას, რომ არ გააკეთონ თითქოს და ისეთ კომენტარები, რომლებიც საქართველოს სამსახურებს შეგესაკუთრებით სამინისტროს და სხვას აყენებს ჭრდილს. მე ვიტყოდი, რომ თვითონ ხელისუფლება აკეთებს მთელ რიგ განცხადებებს, რაც მოქმედებს გამოძიებას და მოქმედებს მათ იმიჯზე. აქ საუბარი იმაზე, რომ რამდენიმე დღეში αφგან მუხტარის გადაცემიდან ხელისუფლებამ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მან მიიღო ინფორმაცია აზერბაიჯანის მხარიდან და უშუალოდ მოგვაწოდა ყველა ის ინფორმაცია, რომელიც რა სახის ინფორმაციას აზერბაიჯანის მხარე გვაწვდის, მასთან დაკავშირებით, რომ თითქოს αφგან მუხტარი საზღვარს კვეთს და უკანონოდ და მას კონტრაბანდას დებენ ბრალს და ძალადობრივი წინააღმდეგობის გაწევას. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს, იქიდან გამომდინარე, რომ აზერბაიჯანი ხელისუფლებას აქვს უკვე მრავალწლიანი გამოცდილება იმისა, როგორ ხდება ფაქტების ფაბრიკაცია. Human Rights Watch-ი ათეულობით წლებია მუშაობს აზერბაიჯანზე და მე ათეულობით საქმე მაქვს გამოძიებული Human Rights Watch-ში შესწავლილი ძალიან დეტალურად, როდესაც ხდება სისხლის სამართლებრივი დევნის გამოყენება პოლიტიკური მოტივებით, იმ ჟურნალისტების, აქტივისტების, ადმინისტრაციულ დამცველთა წინააღმდეგ, რომლებიც აკრიტიკებენ ხელისუფლებას. თუ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, როდესაც აზერბაიჯანის
პარლამენტის წევრი, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრი პიროვნება პირდაპირ თავის ინტერვიუში რადიო თავისუფლებასთან პირდაპირ ამბობს, რომ მუხტარლის საქართველოს აზერბაიჯანში დაბრუნება იყო წარმატებული თანამშრომლობის შედეგი საქართველოსა და აზერბაიჯანის სამართალდამცავ სტრუქტურებსა და სპეცსამსახურების შორის. ეს იმდენად შემოშფოთებელი ფაქტია, რომ დაუყოვნებლივ მოითხოვს საქართველოს ხელისუფლების რეაგირებას და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ის გამოძიება, რომელიც უკვე ამდენი დღეა მიმდინარეობს, თუმცა 12 დღე ძალიან მალე უნდა დასრულდეს და დამაჯერებელი ინფორმაცია მიეწოდეს საზოგადოებას იმ დიდი ინტერესიდან გამომდინარე, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. ამ პიროვნებას ჰქვია ელმან ნასიროვი, ის არის აზერბაიჯანის პარლამენტის წევრი. აგრეთვე არის ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრი აზერბაიჯანის პარლამენტში. მან ინტერვიუ მისცა რადიო თავისუფლებაზე, ჩაანწერიც არის. ცალსახად ამბობს, რომ თითქოს საქართველოში არის მთელი ქსელი ანტიაზერბაიჯანული სამოქალაქო საზოგადოების და ეს იყო წარმატებული ოპერაცია თანამშრომლობის ქართულ და აზერბაიჯანის სპეცსამსახურების შორის. ძალიან დიდი მადლობა. ერთსაც კითხავ, თუ შეიძლება, ეს პირველი შემთხვევა არ იყო, მუხტალის საქმე პირველი შემთხვევა არ იყო. ჩვენ საკმაოდ ბევრი საქმე ვიცით, როდესაც აზერბაიჯანელები ან ვერ შემოდიან საქართველოში, ან საქართველოში ექნებათ პრობლემები და ეს კითხვებს ბადებს. ეს რას ნიშნავს თქვენთვის? რაიმე ტენდენციას ხომ არ გიჩვენებთ? ეს ჩემთვის ცნობილი პირველი შემთხვევა იყო, როდესაც პირი დღისით ქრება საქართველოს ტერიტორიაზე 24 საათზე ნაკლებ მდგომარეობის დროში ის აღმოჩნდება აზერბაიჯანში. რა თქმა უნდა, ჩემთვის ცნობილი არის ისეც, რომ სხვადასხვა აქტივისტს ექნება პრობლემა საქართველოს ტერიტორიაზე, მათ არ უგრძელებენ ბინადრობას, უარსეუბნებიან თავშესაფრის მიცემაზე. მე მგონია, რომ მუხტარლის საქმე დიდი განგაშიზარი იყო იმ სამხალხო საზოგადოებისთვისა და ხელისუფლებისთვისაც, რომ მნიშვნელოვანია ყველა იმ პირის უსაფრთხოება უზრუნველყოფოს, რომელიც გამოექცა პოლიტიკურ მოტივირებულ დევნას, წამებას, არადამიანურ მოპყრობას, სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას და საქართველოში ცდილობდა თავშესაფრის პოვნას, აქედან ცდილობდა თავისი უფლებების განხორციელებას, რეალიზაციას და აქედან აკრიტიკებდა აზერბაიჯანში მიმდინარე მოვლენებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერდთვებოდით, ბატონო გიორგი. ახლა მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე კომენტარი ჩვენი მთავრობის წარმომადგენლების და შემდეგ საინტერესო იქნება თქვენი შეფასებები ამ კომენტარებთან დაკავშირებით. როდესაც ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს ეხება, ოპოზიცია, რომელიც თავის ქვეყნის საწინააღმდეგო ინტერესების საწინააღმდეგოდ ცდილობს, ესე იგი, ამ თემის გამწვავებას და უსაფუძვლო ბრალდებებით შემოდის, მთავარი შეკითხვა და მთავარი სინანული, რა თქმა უნდა, ჩემთვის არის ეს, რომ ფაქტად არის მიღებული დაშვება, რომ ეს ადამიანი გაუჩინარდა, ასე ვთქვათ, თბილისის ცენტრში. გამოძიების ფარგლებში კითხვები შეიძლება იყოს არა მხოლოდ ის, რაც თქვენ დასვით, არამედ 10-ჯერ და 100-ჯერ უფრო მეტი. ეს პროცესი არის ჩართული და მანამდე კარგი იქნება თუ ლეგენდების რეკლამირებისგან ყველანი თავს შევიკავებთ. ჩვენ ახლა მოვისმენთ კომენტარები. ბატონო გელა, ამის მიხედვით შეიძლება ვიმსჯელოთ აქცენტებზე, რა აქცენტებს აკეთებს საქართველოს მთავრობა. ერთ შემთხვევაში ვთქვათ, იუსტიციის მინისტრი მითიურს უწოდებს ჟურნალისტს, მეორე შემთხვევაში ოპოზიციის შეფასებებს მიიჩნევს მთავარ პრობლემად ამ საქმეში მინისტრი ჯეჯელავა. რას ნიშნავს ეს, რაზე მეტყველებს თქვენთვის? აი მაზე მეტყველებს, რამაც ქუჩაში გაგვიყვანა, ასე თქვა და სამოქალაქო აქტივისტებად გვაქცია ამ წუთში. მგონი საერთოდ ზერ არიან რას ამბობენ. იმიტომ რომ ჯეჯელოვამ ისიც თქვა, რომ აფგან მუხტარელი ჟურნალისტი არ იყო და მეორე დღეს ეთყობა დაგუგლა და მე თქვა, რომ ჟურნალისტი ყოფილაო და სინამდვილეში აფგან მუხტარელი თანამშრომლობდა ისეთ ორგანიზაციებთან, როგორც არის მეიდან ტივი, რომელიც ბერლინშია დაფუძნებული და ასევე IWP არის, რომელიც ერთ-ერთი სოლიდური ორგანიზაციაა ამ მიმართულებით, ანუ კავკასიის საკითხებზე, ვინც მუშაობს. მეორე მხრივ რას შეცვლიდა, რომც არ ყოფილიყო ჟურნალისტი? ასევე თქვა, რომ აი ზუსტად ის შეცვალა, ეხლა რომ ჟურნალისტური სოლიდარობა ააფეთქა და გამოიწვია საქართველოში. იმიტომ რომ ნახეთ ზუსტად ამას უსვამს ხას ორივე მინისტრის კომენტარები. კერძოდ ალექსანდრ ჯეჯელოვამ ზუსტადაც იმიტომ გააკეთა ამაზე ხაზგასმა და აქცენტი დასვა, რომ
ის არ იყო ჟურნალისტი რაღაცნაირად გაეუფასურებინა და არ წარმოეჩინა ან ჩვეულებრივი აქტივისტი ანუ რიგითი ან რა თქმა უნდა ჩვენ არ განსხვავდებით მოქალაქეებისგან რომელსაც არანაირი სტატუსი არ აქვს და რამე საქმიანობას არ ეწევიან მაგრამ მოცემულ შემთხვევაში ხა ჟურნალისტი მოქმედი ჟურნალისტი, პრაქტიკოსი ჟურნალისტის გადაცემა უფრო დიდხმაურს იწვევს გამოხატვის, სიტყვის თავისუფლების, მის საქმიანობის, ანუ ამ მიმართულებით მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. და რატომ ვამბობ ამას, რომ მათ უნდათ ამის გაუფასურება, ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩანს, განზრახვა იყო ასეთი მთავრობის წევრების მხრიდან. იმიტომ რომ ერთი მხრივ ამის ჯეჟელოვას ნათქვამი, რომ ის არ იყო ჟურნალისტი, მეორე მხრივ ის, რომ წულუკიანი მიუთითებს, რომ ლეგენდები არ შექმნათ რაღაცისგან. ორივე არის ამ მიმართულებით თანხwebdriverში და ესენი მოილოდნენ, როგორც ჩანს, ეს მინისტრები, რომ ისევე ჩუმად ჩაივლიდა ეს ამბი, როგორც ჩაიარა მაგომედოვის გაუჩინარებამ, ასევე თბილისიდან, ძმები კაკაბაძეების ქუჩიდან, ის გაუჩინარდა 2013 წლის აპრილში, მას შემდეგ მისი კვალი 10 თვის განმავლობაში იყო უცნობი და საბოლოოდ მისი ოჯახის წევრებმა, რომლებიც დაღესტნიდან ჩამოვიდნენ საქართველოში, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის წარმომადგენლების მეშვეობით, ის აღმოაჩინეს რუსეთში, სტავროპოლის ერთ-ერთ საპყრობილეში. ანუ ის არ ყოფილა ჟურნალისტი და ასეთი დიდი ამბავი არ ამტყდა რა. ასეთივე შემთხვევა მოხდა იმავე წელს, ანუ 2013 წელს, როცა უკვე ქართული ოცნება ბრძანდებოდა ხელისუფლებაში. მიკაი კადიევის შემთხვევაში ეს ასევე არის დაღესტნელი აქტივისტი, რომელიც საქართველოში ამ წუთში მას აქვს ბინადრობის მოწმობა, მაგრამ ის მოიტაცეს ბათუმში, უშიშროების სამსახურის, ანუ საქართველოს უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა და როდესაც გადმოყავდა თბილისში, რამდენიმე საათის შემდეგ გორთან მიკაი კადიევმა სთხოვა მათ, რომ გაეჩერებინა მანქანა რაღაც ტუალეტის ამ გამო, მან მოახერხა გაქცევა, ის დაჭრეს ფეხში, მაგრამ ის გარკვეული ხნის განმავლობაში მე იმყოფებოდა მიმალოში და ბოლოს დააკავეს ტერორიზმის ხელშეწყობის ბრალდებით. აი ამ ფაქტებს, ანუ აქ პირდაპირ არის მტკიცება, რომ საქართველოს უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა მოიტაცეს კადიევი ბათუმში იმის გამო სავარაუდოდ, ანუ აქაც დიდი ეჭვია ეხლა, რომ ეს მტკიცება ცოტა რთულია, მაგრამ დიდი ალბათობით ის უნდა გადაეცათ რუსეთისთვის, როგორც მაგომედოვი აღმოჩნდა რუსეთის ფედერაციაში, იმიტომ რომ მაგომედოვისგან განსხვავებით კადიევს ეძებს მოსკოვის ინტერპოლი წითელი ცირკულარით და მოთხოვნა არის კიდეც ახლაც აქტიურია ეს მოთხოვნა რომ გადასცენის და სხვა შორის კადიევმა მოითხოვა საქართველოს ლტოლვილი სტატუსის მინიჭება და ჩვენმა ბედოვლათმა სამინისტრომ ლტოლვილთა და განსახლების სამშობლო წინა მინისტრის და ამ მინისტრის პერიოდშიც უარი უთხრა, იმიტომ მოყავთ ერთ-ერთ მიზეზად, რომ მათ აქვთ რუსეთის გენერალური პროკურორის მოადგილის ვინმე ლოპატინის დიპლომატიური გარანტია, ჯერ რუსეთს რო ახსენებ და მე მათი წარმომადგენლის თან პროკურატურის დიპლომატიურ გარანტიას, რომ კადიევი თითქოს და რუსეთში ექსტრადირების შემთხვევაში არ დაექვემდებარება წამებასა და არაადამიანურ მოპყრობას. ეხლა რა ტიპის ლოგიკაზე და საფუძვლებზე მსჯელობთ ხომ ხვდებით? ეხლა რუსეთის ციხეში ადამიანს რომელსაც ეძებენ წითელი ცირკულარით ინტერპოლი და ესენი ამბობენ, რომ ჩვენო ვეყრდნობით რუსეთის პროკურატურის დიპლომატიურ გარანტიას. საერთოდ რაზე ვსაუბრობთ? ამიტომაც იყო აქ ჟურნალისტის სტატუსი მნიშვნელოვანი, რომ აი ამ ორ ფაქტზე რომ არ ატყდა ამბავი და შეერჩა ხელისუფლებას ეს ყველაფერი, იმიტომაც გაბედეს ეს. რეალურად მაშინ მედიაც მე რა რომ ისინი არ იყვნენ ჩვენი წვლილიც არის ხე რამდენიმე მედია ორგანიზაცია ამაზე ვწერდით და ვლაპარაკობდით, მაგრამ ჩვენი წვლილიც არის რომ ამ ამბებზე მაშინ მკვეთრად უფრო მკვეთრი რეაქცია უნდა გქონოდა რა მედიას შესაძლებელია ამით რამენაირად დაგვეცვა აფგან მუხტარული ასეთი საზარელი შემთხვევისგან. ისევე როგორც აფგან მუხტარის დაცვა ახლა გარკვეულწილად უზრდის დაცულობას დანარჩენ აზერბაიჯანელი აქტივისტებს, რომლებიც თბილისში აფარებენ თავს და კაცმა არის ამ ხელისუფლებას თავში რა მოულის აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან რამე შეთანხმების ამბავში, თურქეთთან შეთანხმების ამბავში თუ რის გაზის სანაცვლოდ, ნავთობის სანაცვლოდ თუ რის სანაცვლოდ რომ აიღონ და ერთშვენიერ დღეს ისინიც გადასცენ ან არ მისცენ ბინადრობის ნებართვა და იძულებულები გახადონ რომ აქედან გავიდნენ და საზღვარზე მოხდეს მათი დაკავება ან რამე სხვა ფორმით მათი უფლებები არ იყოს დაცული. აი ეს აქტივობა ზუსტად ამ ადამიანების დაცულობასაც უწყობს ხელს და ჩვენ გვპირდებით ჟურნალისტები რომლებიც ამ აქტივობებში ვართ ჩართული რომ ამ აქტივობებს გავაგრძელებთ მანამდე და ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ გადაწყვეტილების ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომელიც ეხება აფგან მუხტარის გადაცემას, ფარულ გადაცემას, გატაცებას და გადაცემას აზერბაიჯანის ხელისუფლებისთვის, მოველანდებით ყველგან სრულიად მოულოდნელად, სპეციალურად ხმარობ ამ სიტყვას რომ მოველანდებით, ისე როგორც წარგველოდნენ
ადამიანის უფლებათა საპარლამენტო კომიტეტის სხდომაზე, აი ესე გამოვჩნდებით ყველგან და შევქმნით სერიოზულ დისკომფორტს, მოუთხოვთ მათ განმარტებას და ანგარიშვალდებულების გაზრდას არ მოვასვენებთ მანამდე, სანამ არ იქნება ამაზე კონკრეტული შედეგი. და კონკრეტული შედეგი არის ეს, რომ უნდა იქნას ობიექტურად გამოძიებული, ვეთანხმები აბსოლუტურად სულხანს ამას წინათ ერთ-ერთი არხის ეთერში არჩილ თალაკვაძემ, შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილმა მოადგილემ და ამჟამად საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელმა თქვა, რომ 30 ვიდეო კამერა აქვს გამოკლებით, რას იკვლევენ უკაცრავად. 2 კამერით შეიძლება მარშრუტის და ტრაექტორის და ყველაფრის დაზუსტება. ხო, ზუსტად არის ცნობილი დრო, ქუჩა, მანქანა, რომელთაც მოხდა გატაცება და საზღვარი, რომელთაც გაატარეს სულ 5-6 კამერა იმ საზღვარზე, ერთი კამერითაც კი შესვლისთანავე რას იკვლევენ ამდენ ხანს. ეხლა როგორ გინდა, ამათ გონი უვიცებიც ვგონი ვართ ყველაფერთან ერთად, რომ ამის გაანალიზების უნარი არ აქვს. არ შერჩებათ. უნდა შევაჯამოთ გარკვეულწილად ჩვენი გადაცემა. აი ამ ორკვირიანი აქციების ფონზე რამე პოზიტიურს ხედავთ? რამე შეიცვალა აქციების შემდეგ? რა თქმა უნდა, სახეზეა რეალურად შედეგი ის, რომ ასე თუ ისე ხელისუფლება ცოტა გამოფხიზლდა და თუნდაც გარკვეული ინფორმაცია მაინც დადო, რომ გამოძიება დაიწყო, კამერები ამოიღო, ანუ გამოძიება ისე ინტენსიურად დაიწყო. უნდა აღნიშნო, რომ ახლა გელა წეღანყვებოდა იმ ადამიანებზე, რომლებზეც ეჭვია, რომ ასევე გაუჩინარდნენ და ამაში მონაწილეობდა სხვადასხვა ქვეყნის წესამსახურები, არ ვიცი, შეიძლება ასეთი ეჭვი გამოითქვა. ამ ადამიანების გაუჩინარების შემთხვევაში მედია, ჩვენ ჟურნალისტები, ჩვენს პროფესიულ მოვალეობას ვასრულებდით და აშუქებდნენ სხვადასხვა მედია საშუალებები ამ ამბებს. ეს ამბები ხო იყო გაშუქებული. თუმცა ძალიან იშვიათად ხდება, როდესაც ჩვენ ჟურნალისტები უკვე ვიწყებთ აქტივისტობას. ასეთი შემთხვევა იყო ზუსტად ფოტოგრაფების საქმე, გახსოვთ წინა ხელისუფლების დროს და მინდა აღვნიშნო, რომ ეს საქმე ჩემი აზრით სულაც არ არის ნაკლები და შეიძლება იყოს უფრო მძიმეც, რადგან იქ მაინც რაღაც ფორმალური წესები იყო და დაცული და იყო თუ არა სამართლიანი გასაგებია რაც იყო და იყო შეთითხნილი ბრალდებები და აქ ადამიანი როგორც ამბობს გაუჩინარდა ქალაქის ცენტრიდან, აი თბილისის ცენტრიდან. და ეს მხოლოდ აღარ არის მხოლოდ ჟურნალისტების საქმე, ჩემი აზრით. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, აქ უკვე დაუცველად იგზნობს თავს ნებისმიერი აზერბაიჯანელი ჟურნალისტი თუ აქტივისტი. ასევე ჩვენ ვაცხადებთ, რომ იმ დღის შემდეგ ჩვენი დაცულობა, ჩვენც მას ვაცხადებთ, როდის რას მოიფიქრებენ, კაცმა არის ეს. ჩვენი დაცულობის გარანტია აღარ არსებობს. ფაქტია, ეს ფაქტი სახელს დადგა და ჩვენ რამაც აი ვთქვათ, ეს ნაბიჯი გადაგვადგმევინა, რომ ეს აქციები დაგვეწყო, იყო ხელისუფლების ის დამოკიდებულება აბსოლუტურად არაადეკვატური ჩვენი აზრით, თავიდან რომ ზუსტად აზერბაიჯანის ხელისუფლების პოზიციას აღჟღერებდნენ, მერე საერთოდ გაურკვეველი განცხადებები იყო და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რეალურად აი ამ აქტივობებით მივაღწევთ შედეგს და გაირკვევა სიმართლეს რეალურად რა მოხდა და მინდა აღვნიშნო, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იქნება გარკვეულწილად პრევენცია სხვა ასეთი საშინელი და საზარელი მოვლენებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო სულხან, როგორ ფიქრობთ, თუნდაც ის ვერსია, რომელსაც მთავრობა გვთავაზობს, მივიღოთ, რომ მართლაც მოახერხა აფგან მუხთალმა საზღვრის კანონურ გადაკვეთა და როგორღაც გავლა ამ საზღვრის. ესეც როგორ აისახება საქართველოს იმიჯზე? ჩვენ ახლახან მივიღეთ uvizო მიმოსვლის უფლება და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენი საზღვრები ყოფილიყო მაქსიმალურად კარგად დაცული. ამის გაცხადება, რომ თურმე შესაძლებელია საზღვარზე ადამიანები ესე თავის უფლად მოძრაობდნენ, სავარაუდოდ გარკვეულ შედეგებს მოიტანს და რადგან გადაცემის ბოლოა ეს დეტალიც მინდა დავაზუსტო, სამართლებრივად რამდენად ვიცი, ადამიანი თუ გადაიტანს საზღვარზე 9999 ეს არ ითვლება, ხო, როგორც ვიცი კონტრაბანდად და 10000 უკვე კონტრაბანდად ითვლება. ესეც რომ დავაზუსტოთ. ჯერ ის თქვა, რომ ეხლა 10000 ევროთი აზერბაიჯანში რაღაცას ვერ მოახდენ, ისეც ხო, რევოლუციას და უხერხულია ადამიანი, რომელსაც უთვალთვალებენ თბილისში 10000 ევრო ჩაიდოს ახლა პასპორტი დატოვოს და წავიდეს აზერბაიჯანში, გადავიდეს რაღაც ხევის თუ ტყის გავლით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და მერე პირდაპირ ცხვირწინ დახვდეს მესაზღვრე აზერბაიჯანელი, ხო? ეს იმდენად აბსურდული ვერსიაა, რომ ამაზე რაც უფრო ნაკლებად ისაუბრებს ხელისუფლება და რაც უფრო ნაკლებად გააკეთებს აზერბაიჯანული პრესის მიმოხილვას ერთგვარს, მით უკეთესია მისთვის. მე მინდა მეორე საკითხი შევეხო ახლა ამ შემთხვევაში, რაც ეხება რა დაგვანახა ჩვენ მთავრობა რა დაგვანახა ჩვენ მე დამანახა მთავრობამ საქართველოს შემდეგი რომ ეს არის აბსოლუტურად უუნარო და უსუსური, როდესაც
საქმე ეხება ადამიანების უსაფრთხოებაზე. არ აქვს მნიშვნელობა ეს არის საქართველოს მოქალაქეები თუ ეს არის ადამიანები, რომლებიც კანონიერად იმყოფებიან საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლებას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაზე გასცემი პასუხი. ის არის თუ არა პასუხისმგებელი ამ ქვეყნის ტერიტორიაზე. კანონიერად ყოფი ადამიანები საქართველოს მოქალაქეების სხვა ქვეყნის მოქალაქეების მნიშვნელობა არ აქვს, მათ უსაფრთხოებაზე არის ის თუ არა პასუხისმგებელი, ის არის თუ არა გარანტი, რომ დაიცვას ადამიანის უფლებები საქართველოში და არაზე პირი განცხადებებით, როგორც ეს აგვესაუბრებიან, ის კომენტარები, რაც ჩვენ ვნახეთ, შეგვიძლია სახელმწიფო შევიტანოთ პოლიტიკისა, როგორი კომენტარი არ უნდა გააკეთოს საჯარო მოსამსახურებ. რა ლეგენდებზე ლაპარაკობს იურისტის მინისტრი, ან რა უნდა ბატონ ჯეჯელავა საერთოდ. ნუ არ ვიცი, ხო? და ერთი საკითხი ხარ, რაც შეეხება საზღვრის თემას, მე დარწმუნებული ვარ, რომ არ მოახდენს არსებით გავლენას საზღვრის დაცვის ნაწილში იგივე ვიზა ლიბერალიზაციაზე, თუმცა ფაქტმად შეიძლება თავად მოახდინოს, იმიტომ რომ ეხლა არც ისეთი სულელია საქართველოს ხელისუფლება, რომ უთხრას, რომ დიახ, მართლა ესე გადაკვეთა უკანონოდ ამ ადამიანებს საზღვარიო. ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ იქ სპეციალური პირობები იყო და საკმაყოფილებელი თავის დროზე და ამას ნაბიჯ-ნაბიჯ სახელმწიფო მისდევდა. თან მინისტრი გამოდის შინაგანად და ამბობს, რომ ჩვენ ვიცავთ მაღალი სტანდარტის საზღვარს. თუ მაღალი სტანდარტის ისავ და თუ ამბობ, რომ ადრეც ყოფილაო ეს ადამიანი შემჩნეული, მაშინ არაფერსაც არ იცავ გამოდის, ხო? ასე რომ ლოგიკა აქ არ არის მათ ამ განცხადებებში და რეალურად პრობლემა საზღვრის დაცვაში კი არ იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არამედ პრობლემა იყო ის, რომ ისინი მიმოიხილავდნენ აზერბაიჯანულ პრესას და უნდოდათ და ფიქრობდნენ, რომ ეს თემა ეხლა ერთ დღეში, ორ დღეში, ერთ კვირაში, მაქსიმუმ 10 დღეში დამთავრდება, გაქრება და ჩვეულებრივი ყოფითი ამბავი გახდება და რაღაც 6 თვეში, 7 თვეში ერთხელ ვიღაცა გაიხსენებს ამას სადღაც. ეს ასე არ იქნება ნამდვილად, რაც ეხლა ჩვენმა კოლეგებმა ჟურნალისტებმა თქვეს ასე ისინი აკეთებენ, ჩვენაც შეგვიძლია ეს არის მუდმივად ყველა ფორუმზე, ყველა ანგარიშებში ეს იყოს წამყვანი საკითხი, რომ დიახ, პრევენცია მოხდეს არაუბრალოდ ჟურნალისტებისა, რომლებიც თქვა იდევნებიან ოფიციალურ აზერბაიჯანში და აკაფარებენ ამას ნებისმიერი ადამიანისა, რომლის საფრთხებასაც შეიძლება დაემუქროს საფრთხე. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო როლანდ, თქვენ იზიარებთ ჟურნალისტების ოპტიმიზმს, რომ შესაძლოა ამ საქმეს მართლაც მნიშვნელოვანი სასიკეთო შედეგები მოყვეს? კი, რა თქმა უნდა, იზიარებ. და მე შეიძლება ერთი დავამატებ კიდევ პრემიერის განცხადება ამ შემთხვევაში, როდესაც ის აცხადებს, რომ გამორიცხავს ქართული სამართალდამცავების მონაწილეობას, თქვათ იგივე გატაცებაში, ამ შემთხვევაში ესე იგი უშვებს, რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები ესე იგი ჩვეულებრივად გადმოდიან საქართველოში და ესე იგი შესაძლებელია ვთქვათ ეს გატაცება იყო, მაგრამ შესაძლებელია უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებამ ვთქვათ რაიმე სხვა ტერორისტული აქტი ან სხვა რაღაც ანუ ამის შესაძლებლობას უშვებს. თუ ლაპარაკია საზღვრის დაცვაზე, სწორედ თქვა სულხანი, რომ თუ ინფორმაცია გაქვს, რომ რამოდენიმეჯერ იყო ფაქტი, რომ ამ ავგანმუხთალმა სწორედ იმ ადგილას, სადაც მოხდა მისი დაკავება, არაერთხელ გადაკვეთა საზღვარი და ამას დაკავებამდე, უпростоრად მის გატაცებამდე აზერბაიჯანის მედია ამას აშუქებს და ამბობს, რომ ეს პიროვნება არაერთხელ გადასულად, თქვათ, გადმოუკეთია საქართველოს საზღვრები, ესე იგი ის ადგილი საერთოდ დაცული არ არის. იქ მესაზღვრე საერთოდ არ დგას და საერთოდ მესაზღვრეები დგანან თუ არა საქართველოს საზღვარზე. ალბათ ეს ყველაზე მთავარი კითხვა არის და ეს უნდა გადაამოწმოს თვითონ უსაფრთხოების სამსახურმა და შესაბამისმა უწყებებმა, რა თქმა უნდა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ალბათ საბოლოო შედეგის მისაღებად მნიშვნელოვანი იქნება, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი გამოვიდეს, თუნდაც გამოხატოს თავისი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. სტუდია ძალიან იშვიათად აფიქსირებს ხოლმე თავის მოსაზრებას გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ის თემაა, სადაც ჩვენც გიერთდებით, ფიზიკურადაც ვიღებთ ხოლმე აქციებში მონაწილეობას და ყველანაირად გიერთდებით თქვენ ამ საქმეში და ვფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს დაცული ადამიანის უფლებები ჩვენ ქვეყანაში და იმედი გვაქვს, რომ გარკვეულ შედეგსაც მივაღწევთ. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი მოსახლეობის მოსაზრებები. გამოგვეხმაურეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, შეფასებები ჩვენს Facebook გვერდზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.